ოლიგარქიზაციის შესახებ ქართული ოსნების მერ ინიცირებული კანონპროექტი იურიდიულ საკითხთა კომიტეტზე მესამე მოსმენით განიხილება. უკრაინული მოდელის ქართული ანალოგით განსაზღვრულია 4 კრიტერიუმი, რომელთაგან 3-ის დაკმაყოფილების შემთხვევაში პირი ოლიგარქად ჩაითვლება. ოპოზიციის დიდი ნაწილი პროექტის მხარდაჭერას არ აპირებს და აცხადებს, რომ უკრაინული კანონი ქართულ რეალობას არ შეესაბამება. ქართული ოცნება დაჟინებით ცდილობს, რომ ეს კანონი რაც შეიძლება მალე მიიღოს. რატომ აკეთებენ ამას? აკეთებენ მარტივი მიზეზით, მათ არ უნდათ ამ კანონის ვენეციის კომისიაში გაგზავნა, რადგან ვენეციის კომისია მარტო კანონ პროექტზე არისაუბრებს, შეხედავს ამას ფართო რაკურსში და ფართო რაკურსში მსჯელობა ოლიგარქიასთან დაკავშირებით პირდაპირ დაგვანახებს, რომ სინამდვილეში ოლიგარქი არის ბიძინა ივანიშვილი. ამიტომ ყველაფერს იგონებს ქართული ოცნება, რომ ეს არ გააგზავნოს ვენეციის კომისიაში. სხვა არგუმენტი არ არსებობს, კიდე ერთი არგუმენტი არსებობს. ფურცლის ეკონომია, მე მგონი შალვა პაპუაშვილი აკეთებს ფურცლის ეკონომიას. სხვა, რატომ უნდა მიებას უკრაინულ თემატიკას, რომელიც ომის მდგომარეობაშია ქვეყანა, საქართველოს შექმნილი ვითარება ოლიგარქიასთან დაკავშირებით აბსოლუტურად დაუსაბუთებელია. ქართულ მოსმენ დასაწყისშივე პროცესის დააზიანა ეს პროცესი და თქვა, რომ ის მიიღებს ისეთ კანონ პროექტს შემოგთავაზეს, რომელიც არ შეეხება ბიძინა ივანიშვილს. მაშინ, როდესაც ვიცით, რომ ყველა საერთაშორისო დოკუმენტში, როდესაც საუბარია ოლიგარქზე, პირდაპირ იგულისხმება ბიძინა ივანიშვილი. ასეთ ვითარებაში ქართულ ოცნებას რა თქმა უნდა არ აინტერესებს არც ვენეციის კომისიის შეხედულება ამ ინიციატივაზე, არც ოპოზიციის პოზიცია, არც საზოგადოების დამოკიდებულება და არც ერთი ჩვენი დასავლელი პარტნიორის. მათ შემოგთავაზეს კანონ პროექტი უკვე მესამე მოსმენით და ცხადია, მათთვის ეს იქნება მორიგი ინსტრუმენტი მათ ხელთ მათი ოპონენტების წინააღმდეგ. მათი მიზანი ის კი არ არის, რომ რეალურად დეოლიგარქიზაცია განხორციელდეს ქვეყანაში, ან რაღაცა პრევენცია მოხდეს, რომ მომავალში ოლიგარქიული მართველობა არ იყოს. ორივე მხარის ერთადერთი ამოცანა არის, რომ საკუთარი ოლიგარქები დაიცვას. მეორე, კანონის ან რაღაცა ალტერნატიული კანონის მოქმედებისაგან. ეს არის შინაარსი. რა შეიძლება უშუალოდ ამ პროექტს, რომელიც დღეს კომიტეტზე გამოდის, ამას ჩვენ მხარს არ უჭერთ. ცხადია, იმიტომ რომ არაერთხელ გვითხოვს, რომ ვერავითარდება ოლიგარქიზაციას ეს კანონი ვერ უზრუნველყოფს. გვაქვს კონსულტაციები ჩვენს პარტნიორებთან. ქონდა კომუნიკაცია ვენეციის კომისიასთან. გვაქვს მთელი რიგი ინფორმაციები ამ საკითხებთან დაკავშირებით, მათ შორის იმ საკითხთან დაკავშირებით უკრაინასთან მიმართებაში მათ მიერ გაგზავნილ კანონპროექტზე რა პროცედურები მიმდინარეობს ვენეციის კომისიაში. რაიმე კატეგორიული წინააღმდეგობა ამ პროექტის გაგზავნა არ გაგზავნასთან დაკავშირებით არ არსებობს. უბრალოდ ჩვენ გვაინტერესებს ჯერ გავარკვიოთ უკრაინასთან მიმართებაში რა ხდება უკრაინულ მოდელთან დაკავშირებით მათ მიერ გაგზავნილ კანონპროექტზე და ამის მიხედვით ჩვენ გაგიზიარებთ ჩვენ საბოლოო პოზიციას.